Guys, მოგესალმებით მეგობრებო, შმეგობრებო. დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ნანატრი ჩემი თავით. დიდი ხანი ვიდეო აღარ გადამიღია. და მქონდა მაგის მიზეზი, რადგან დრო არ მქონდა. ვიყავი გადატვირთული და იმედია მაპატიებთ. და დაგიბრუნდით ახალ ვიდეოთი. იმედია ამ ვიდეოს დალაიქებთ და გამოიწერთ ჩემ არხს, რომ თქვენთვის ეს არაფერი არ არის, არაფერს არ კარგავთ და მე უბრალოდ მოტივაციას მაძლევს მაგით, რომ გავაგრძელო, იმიტომ რომ მე მაქვს მინიმალური დრო და ჩემ დროს ვდებ ამაში, ჩემ YouTube არხის განვითარებაში, თქვენ გახალისებაში, თამაშების გადაღებაში, რაც მე არაფერს არ მაძლევს. უბრალოდ თქვენ გაგყავთ ჩემი ყურებით დრო და ხალისდებით, რაც მე მაბედნიერებს. მაგრამ მოტივაცია მჭირდება ელემენტარულად, რომ გავაგრძელო ეს ყველაფერი და თუ ლაიქები და გამოწერები არ მომემატება და არ აისახება ვიდეოებზე, მოტივაცია არ მექნება და ხო დაალაიქებთ, გამოიწეროთ არხი რა. კაი. ვიდეოს გარეთ ვთამაშობდი, ცოტა ისა გავაკეთე და ინგლისი ფაფუ განადგურდა. მოიცა, მოიცა, მოიცა. ეხლა მოიცა. ან ეს ქალაქი, ან ეს ქალაქი, ან ეს ქალაქი, ან ეს ქალაქი როდის ავიღეთ კაცო? აი ეს ქალაქი ჩვენი იყო, მაგრამ დავკარგეთ. ინგლისელებმა წაგვართვეს და სანამ მიმედია დავიბრუნე, რომაელებმა წაართვეს, მაგრამ მე ვიდეოს გარეთ იორკი ავიღე და როჩესტერი ავიღე. მერე დავანებე თავი, გადმოვედი. აქეთ ფრანგებთან მოგვივიდა ომი. სანამ ფრანგებს აქ ქუჩა-ქუჩა და დავდიდი ვანადგურებდი, მაგამდე ისინი აიღეს იმათმა ყოჩაღ ჩვენებს, ყოჩაღ. იმედია ახლა გადმოვლენ იქინა ჯარები და შეუტევთ, აქაურობას გავაცლით. თუ ქვევით დარჩევენ არაა პრობლემა. იმედია მერე გამოუცხადებ მშვიდობას. თუ არა და ისეთ რომ დავიყოთ არაა პრობლემა. მერე ბიზანტია გვეყოვლება შუაში მოქცეულ და ბიზანტიას დავცხებთ, იმიტომ რომ მაგაზე დიდი იღა ვიქნებით, ბევრი ჯარი გვეყოლება რა. კაია, კაია, კაია. მე ეხლა შევეცდები, რომ აი ეს მხარე მოხსნა. პარიზიც მივაყოლო და აი ეს მხარე მოხსნა ფრანგების რა. აი ჩემი მიზანი ეგ არის ეხლა ჯერჯერობით. მაგრამ ასევე ფრანგებიც გვიტევენ ხოლმე, იქ ასე გვიტევენ და ჩვენი მივმარჯვებთ, მაგრამ ჯარიც გვითავდება, მეგობრებო. გვითავდება რა, ბევრი დანაკლისს მივიღე და 70 კაცი მყავს ახლა დანარჩენი დაჭრილია. და სისწრაფეს უნდა მოვუმატო რამე, սկაუტინგი უნდა გავაძლიერო, მაგრამ რავი, არ მინდა სქილების მაგაში დახარჯვა რა. სხვა რამეები უფრო მჭირდება ეხლა, მაგრამ რაც არის არის ეხლა ეგ უნდა გავაძლიეროთ, იმიტომ რომ გვჭირდება. ფული როგორც ხედავთ 424,000 გვაქვს. გემები რომ მჭირდებოდა ვიდეოს გარეთ რომ ვითამაშე, ფული ავაგროვე და ვიყიდე. მაგრამ ის გემები ვერ ვიყიდე, რაც მე მინდოდა, მაგრამ მაგ გემს მე დროს გამო შევისყიდით მაგრამ ეხლა ზღვაში ცოტა სწრაფად გადადგილება შეგვიძლია რა. ეხლა აქ მოვიდნენ ჩვენები, როქუეთალიადე? როქუეთაიადე. რანაირი სახელი? ავიღოთ. ამის აღებით პლუს ერთი ლორდი გვეყოლება და პლუს ერთი არმია, რაც ძალიან კაია. და ნელ-ნელა ხოლმე იმპერია ძლიერდება, სხვათა შორის, აი შენ გარეთვე დაგამარცხებ თუ შემიძლია. შემიძლია. აჰა. იქეც გათიშვა დამოვიწყდა. აი არაა პრობლემა, ედითისას ამოვჭრი მაგას, მაგრამ რავი, ვიჭან ხოლმე რა ეგეთი რაღაც შეცდომები რომ მომდი. Market services, ოპ, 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 ოპ. აა, იყოს ეგეც. ხუთი კაცი გვაკლდება მარტო. აბა ეხლა მოიდი. აქ შევიდეთ, მერე აქ, მერე ესენი ყველა გავუსვათ. 60 მოგვცა. Player info შევიდეთ და რესპექტი 70 გვაქვს. 70 არ გვაწყობს, იმიტომ რომ Friendship support არ მომცემენ რა, იმიტომ რომ რესპექტი მინიმუმ 100 მჭირდება. კაი, no problem. სხვადას მიხვიდეთ. მეთქი ჩვენ გამოგვიცხადეს ომი და გულმა კინამ დამარტყა. კაი, ნე-ნე წინ მივიწევთ, არსად არ გვირტყავენ, ჩვენ ვურტყავთ ყველგან. ანუ ჩვენი მიზანი იყო რომ 6 ხუთი ქალაქი აგვეღო. ოთხი ციხესიმაგრე, ერთი ქალაქი. No problem. ამ ვიდეოში მაგებსაც ავიღებ და დაჟე კიდე მივაყოლებთ რა. თუ ჩვენ არ შემოგვიტიეს და დაცვა არ მომეწია. და დრო იკარგება მაგაში ძალიან, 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 ძალიან ბევრი. დაჟე იმ პორტსაც თუ ავიღებთ ძალიან კაი იქნება, იმიტომ რომ იქნებ ცუდად არის გამოჩხირული. ისე გადავხედავ, აბა ალექსანდრიას ხო არ უტევენ ისინი. შეტყობინება არ მომივა. ალექსანდრია მეთქი იერუსალიმს. იერუსალიმ დამასკო კიდე ჩვენია. აი მაგ და კონია. აი ეგ სამი ქალაქის აღება თავისუფლად შეუძლია რა და იმიტომ რომ შორსაა ჩვენ გამოწყვეტილია და ვერ მოვაღწრებს ჩვენი დამხმარე ძალა ჩასვლას ქვევით. და თუ იმ სამ ქალაქს აიღებს, მაგით დიდი პრობლემა არ იქნება. მაინც ვერ დავიცვათ მაგას. და ჩვენ გვიჩემნია აქ ყინ ესენი ეს ტერიტორია ავიღოთ და მერე აქედან გამოყვეთ და ასე ჩამოვიდეთ. აქედან თან ეუბიდინები ებრძვიან და ეუბიდინებს ებრძვის თან. და მანდაც ყავს, ანუ მიმოფანტული ყავს ჯარი რა. რამდენ ფრონტზე ერთად უწევს ახლა ბრძოლა. ბამბურგშიო, აუ ბამბურგში რატომ იშვებს? კაი, სხვა გზა არ მაქვს. სხვა გზა არ მაქვსო. ოპ, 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 ოპ. შენ მოდი აქ, შენ მოდი, შენ მოდი. მოდი. აპა, 8 5 40. ანუ 110 რესპექტი, კაია. და მივიდეთ და შევუსრულოთ ამ ადამიანს სურვილი, მეტი რა უნდა. მოდი მივალ, ჩავყრი, ეგ არაფერი საყურებელი არ არის. ჯარს, 20 კაცს წამოვალ და შეტევას დავიწყებ, დაგიბრუნდებით რა. დაგიბრუნდით. გადავედი, ასე გეტყვით ახლა. გადავედი, ბამბურგში ჩავყენე 20 კაცი არმია, მერე მომცა მისია რომ ელზასში ჩამეყენებ 20 კაცი. მერე გამივართე ჰონენბერგისკენ და რადგან მიტევენ ორ ქალაქზე და მიმომცა მისია რომ წამოსულიყავი აქ და ეს ქალაქი ამეღო, სანამ მოვასწარე მისია გავუმქვდა და ანუ ვერ მივასწარე და მისია ჩაფლავად გამომიცხადა და დამაკლო 20 რესპექტი. და მაინც ბარემ მოსული ვარ, იღებენ, ავიღებ ამ ქალაქს და წავალ პირდაპირ ამ ორ ქალაქს დავიცავ. თორე ცუდად გვექნება ეგ ორი ქალაქი თუ დავკარგეთ იქითკენ. ეგ არის ჩვენი მისია რა. ამას ავიღებ. მერე გადავიდეთ ქვემოთ, თუ იქნება აქ ჯარი. დრეზდენი, აუ, დამანებე თავი. შუა ომში ვარ, რა დროს დრეზდენია, მანდ ვინ დაგარტყავს, დამანებე თავი. მოიტა. რესპექტს მაინც ავიმაღლებ მაგით. ოპ, ოპ, 103, 103, 103-იანი, 103-იანი მოიტა. ოპა, 18 კაცი ცუდი არ არის. კაი, ეხლა მოდი უცებ შევიდეთ. ელიტა მოიტა. მეტი ელიტა აღარ გვყავს. კაი, არა უშავს. და უი, აქ ბევრი ხალხი იქნება ეხლა მოიცა. ამას ვერა, ჩვენიანი არ არის, ამას დავილაპარაკოთ. გავეცნოთ და მომცა ლორდ საპორტი კაია. არ მომცა ლორდ საპორტი ცუდია. მომცა ლორდ საპორტი კაია.. კაია, კაია. კაია. ამას ველაპარაკე? კი, ველაპარაკე. ორიღა დარჩა ამქ და ეგ არა. ეგ არის კაია. და ბარემ შეცმო მეცი და არა, ამან არ მომცა, კაი. 360 მინდა player info-ში შევიდეთ და მაქვს უკვე Lord support-ი 100. დამრჩა 260. და გავხდები ლორდი და მერე გავაკონტროლებ არმიებს. დრეზდენში ვერ წავალ, მაპატიე, მაგრამ ქონდა წავიდე ისინი დავიცვა, თორე იმას წაგვართმევენ და ეგ არ მაწყობს. თან იქ შეიძლება რამოდენიმე ლორდი კიდე იყოს და იმას თუ დავიცავ, იქ ლორდებს ვინც ექნებიან, იმასგანაც ლორდ საპორტებს ავიმაღლებ რა. კიდე მინდა 160, ანუ 105 8 კაცი მინდა რომ მომცეს ლორდ საპორტი, რომ გავხდე არა, 8 კაცი არა. 13. 13 კაცი მინდა რომ ლორდ საპორტი მომცეს, რომ გავხდე ლორდი. უფ, უფ, შეტევაზე მიდიან, კაია, კაია, კაია. მანდ მერე შემოგიერთდებით. ძმებო. იქ კაია, მოიხსნა არმია, მაგრამ ეხლა იქ ხვდებენ. იქაც იქ მივალ, მოდი, დავიცავ და მერე გადმოვალ, მან დაგეხმარებით. თან მაგის ისო გამიოქრდება მაგის მისიას მომცველს, რომ იქ წავიდე, იქ დავეხმარო. მაგრამ ვერ არ მგონია მაგას მიუსწრო რა, იმიტომ რომ ესენი გაძლიერებული აქვთ. CG და CG სკილი. და სწრაფად ივსებენ, სწრაფად გადადიან შეტევაზე, ვიდრე მე. მონეზოლორმა კარგად გაძლო და ბლომად ყავდა და დეფენსში ხალხი. წამო აბა, ეხლა ჩვენ გვიტევენ აი აქ, ხო? კი. გარეთვე ვერ დავამარცხებ, ხო? ბევრნი არიან. უფ, 170 კაცამდე არიან. გარეთ არც არიან, პირდაპირ შეტევაზე არიან გადასულები, მაგრამ წააგებენ. ოთხი ლორდი მაინც იქნება აქ რა, იმედია. რა თქმა უნდა defend და დავეხმაუროთ. არ არის ოთხი ლორდი, მაგრამ კი, როგორ ოთხი ლორდია ზუსტად. ერთი, ორი. ეს არ მომცემს, შანსი არ არის, ხო ვთქვი. ესეც არ მომცემს. კაი, 11 ლორდი მინდა, 11 ლორდმა მინდა მომცეს კიდე ხმა. ლორდ საპორტი რა. და მერე კაი იქნება. ეხლა წამო დავაწვეთ, ეგ ორი მორჩენილია, აქ აზრი არ აქვს, ვერ ავასწრებ და დავანებე თავი, გამიექმნება და მე ჩემნი აქ დავარტყა. დრო მაქვს ყოფნის 13 წუთია გასული, 40 წუთამდე გადავიღებ და წესით მეყოფა რომ ის მხარე მოხსნა მთლიანად. თუ კიდე აქეთ-იქით არ დამარტყეს, კაი იქნება. თუ არა და მერე მიჭრა მოჭრა მომიწევს რომ ჩავტიო რა, ეგ მაგათი აღება. ამ მანძილს რაც დავდივარ ხოლმე რა. ის ავიღოთ, მოდი ჯერ. და იქიდან გადავალ პირდაპირ დეფენსში. ესე როგორც ჩანს დეფენსში მიდიან. თუ შეტევაში, დეფენსში მიდიან, რა თქმა უნდა. 828 კაცი უტევთ, 279 არიან, მეც რომ მიმატები და 1200 კაცი გავხდებით რა ჩვენ. აქ რა თქმა უნდა ჩვენ გავიმარჯვებთ ეხლა, მაგას თქმა არ უნდა. მაგრამ აქ მინიმუმ რვა ლორდი იქნება და ძალიან კაია. ლორდ საპორტი მომცა, ვინ მომცა? ლოუს მერვე ფრენცმა. რაღაცა რა. შევიდეთ. ზუსტად იყო. კაი, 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 კაი. შედი, შეგით, შედი შიგნით. აჰა. აჰა. კაია, მომცა. ეს არ მომცა, ამანაც მომცა. ამას მოცემული აქვს და ვეღარ მომცემს. ეს მომცემს თავისუფლად. ხო ვთქვი. ფრიდრიქ, ეს არ ვიცი, წესით არ მომცა, კაია. ფრიდრიქმა მომცა, ოტო მესამემ მომცა, გამიკვირდა რომ მომცა. თორსტეინმა ეს არ მომცემს. ხო ვთქვი, არ მომცა. ესეც მამან მომცა, ნახე. არა, ურთიერთობა მინუსებში მქონდა და მომცა. ეს არ მომცემს. Player info 280. ცოტა მაკლია და ავალ რა, ცოტა და მავალ რა. მარკეთელს ის და ესენი გავყიდოთ. ტავერნაში შევიდეთ და ერთი ეგ გვაკლდება, ვიყიდოთ. ქეფს შევიდეთ და ვაიმე! ვაიმე! რა სულელობა გავაკეთე? აუ, იმედია, ეგ იმედია. არა, არა, გადავრჩი. მეთქი არმია გავუშვი. ო, გული გამიცდა. მეთქი მთელი არმია 490 კაცი ელიტებით აღჭურვილი არმია გავუშვი გარეთ. ანუ გავათავისუფლე რა სამსახურისგან. აუ, ტიბე 207 კაცი დაესხა 940 კაცს რა. ა კაი არმიებით ვართ ეხლა რა. მოდი ვიღო კაი არმიები მყავს რა. და ეგრე კაია. 7 კაცი მოიტა. ესენი შიგნით იქნებიან ეხლა. ეს მტერია ხო? არა და მომცა ხო? არ მომცა, იმიტომ რომ ურთიერთობა ძალიან ცუდი მაქვს მაგასთან. ამან შენ მე მოცემული მაქვსო, ამანაც მოცემული მაქვსო. ეგ არ მინდა, ამანაც მოცემული მაქვსო. ამანაც მოცემული მაქვსო. ამან არ გაძლევონ. ამან რაო აბაო გაძლევო. ამან რაო აბაო მოცემული მაქვსო და ამან რაო აბაო. სამ ღამ მინდა რომ არა ოთხ ხმა მინდა რომ მომცეს კიდე რა. იმიტომ რომ ეხლა მაქვს 300. ოთხმა კაცმა რომ მომცეს ძალიან კაია. ლორდ საფორთი. ეხლა შემიძლია პირდაპირ მოდი აქ დავესხა თავს ამას. იმას მიხედავენ კაცო, ბანდიტები უტევენ. დიდი არაფერი. აი იერუსალიმს დამაცდო კონი ესა თუ არ უტევენ არ მესმის რა. აქეთ ეუბიდინებისკენ წინსვლა შეაჩერეს, ვეღარ მიდიან წინა, რადგან ჩემსკენ აქვთ არმიები გადმოგზავნილი. იქ ეუბიდინები თუ იყოჩაღებენ და თავს დაესხმებიან, კაი იქნებიან. ეგ კაი იქნება. თასკფელდი რა, თასკფელდი მომცა რომ არ შევასრულე. ის დრეზდენის. ხო, გასაგებია. ეს მაინტერესებს. The right to the throne 170 მაქვს. ეგ ზეც რა, ან ეგ ეხლა რაც ვქვია, ეგ მჭირდება მერე მეფე რო გავხდე რა. და ეგეც მაღალი მჭირდება რომ მქონდეს, მომავალში გამომადგება. ეგ მისიების შესრულებით მომემატება და შემდეგ ლორდის მხარდაჭერითო. ეხლა აქ რამდენი 340 კაცია. სიჯეფენში მყავს 2, 4, 5 კატაპულტი, ისინიც მყავს კაი. რაღაცას ვიზავთ რა. თუ ადე ეხლა ამ ბრძოლაში მე შევალ რა. ბანდიტები, მოდით დამეხმარეთ ბანდიტებო, მოდით, მოდით. არა, შენ აღარ შეხვიდე. აღარ შენ შეხვიდე 400 კაცი. მოდი დამეხმარე, დამეხმარეო. აი შენმა ჯეკს თრევ დამეხმარე. 499 წინააღმდეგ. მოდი აბა რას ვიზავთ ნახოთ. ფუ Battle Siege, რა თქმა უნდა, თითქმის ერთ და იგივე რაოდენობა უნდა დაგვისპაუნოს, მაგრამ წესით სტრატეგიათ უნდა მოვიგო რა. მე მაქვს ორ ტაქტიკა რედვინგში, ანუ ტაქტიკა ტაქტიკის უპირატესობა 40%, რადგან ტაქტიკა მაქვს განვითარებული. 416, კაი, ხო, თქვენ უფრო მეტი, იმიტომ რომ თქვენ მიტოვს, კაი. ის იცავს. კაი. მოდი შენ ასქენი. ოპ, ოპ, და ოპ, ოპ. შენ თავს შენ დაუშვი, რადგანაც არ აყავთ ეგენი ხალხს. ხალხს დაუშვი. და იმათ მიხედავენ ისინი. კაი. მე ეხლა თქვენა. თქვენ ეგრე წყობით წახვალთ შეტევაზე, თქვენ ეგრე წყობრით წამოხვალთ აი აქამდე რა სადღაც. დალშე არ გვაინტერესებს, წავედით. ეხლა რა კატაპულტები როც ყოლოდათ არ ყავთ, არაფერი არ ყავთ და წინაზე ესენი გამინადგურა რა, ერთი ეს ყავდა. ტარანი, კოშკები არ მქონდათ. ჩემს რო თამაშობდი რა. და კარებით ვეღარ შევანგრეთ. ტარანი არ მქონდა, ესა კოშკები არ მქონდათ რო გადაწერი რა, არ შეიძლება რაც ამოხოცეს, ამოხოცეს, მაგრამ აღებით ვერ ავიღებთ ქალაქს. უკან დახევა მომიწია. ერთი კატაპულტი არ დამესპაუნა მარტო. თუ ჯარი ეფარება და ღორთება. იმედია ხუთივე დაასპაუნა. ეხლა ძალიან წინ არ მინდა მე მივიდე. ფილები კი კაია, მაგრამ ძალიან წინ მინდა ეხლა მე რომ მივიდე. და რაც არ მინდოდა, რაც ფილ არ მინდოდა ის გავაკეთე. ან ჩემ არჩევ უკვე ხოცვა დაიწყეს. ბავო? რა? For glory! Come on! აა, დამღალეთ. For glory! კარგი გაიარა. For glory! 22 კაია. მოდი, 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 ვერ მოკალი დამასხეს. მაგრამ ჩემები მაგრად ყოფს რა. ნუ მასწრე, ნუ მახებთ ქილებს რა, ბიჭო, ესენი ნუ ყოფს. იქ უყავ, აი, ოპ, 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 მოდი, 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 მოდი. 12. მოდი ჩემი ხარ. შვიდებს რატო გარკვეული? 10. აზრი არ აქვს შვიდებს ვაკლებ რა. ნახე ეხლა ორი კაცი მომიკლა თვითონ თითქმის 50 კაცამდე რა. უფრო მეტიც დაჟე 60 კაცამდე. 61 კაცი მოვუკალი რა. გავუგე. 30 კაცი მოვუკალი და 30 კაცი მოვუქრე. FPS ტელეფონი არ მევარდა FPS მაქვს დაბალი და მაგამ ცოტა იმედი არ გავს. არ გადავარდე, არ გადავარდე, არ დამღუპო, არ გადავარდე. თუ არჩერები უამბობენ, მაგრამ მე ხარ. აი იმიტომ მე მყავს ვაფშე რა თანაბარ რაოდენობა ვიყავით იმათ თავდაცვის უპირატესობა, მაგრამ მაინც არა. ე ბიჭო დაარტყი ამის. ამომხუცეს რა დამიკავე. გამგეშორით, რამე გაგუნადღურდა, არა უშავს. რამე განადღურდა, აზრი არ ვარ. მაგან გამოტივირდა კატაპულტს, ეს როდესაც კატაპულტია? კატაპულტი არა, საჭმელი, როგორ გამოტივირდა? Charge! For glory! აუ, ჭიმას მე ხარ. 15 კაცი დასპავნდა. ერთად დაგვისპავნდა და არა. ესე უკვე ჩვენია, რადგან ჩვენები აყენებენ, ხო? და აქედან წესი არ შეიძლება. ჩვენ პირველ ინსტანციაში როც ამ დასწავება დასრულებს, 75 კაცი რამ არ დაგვეხმარება, მთელი ჩემი ჯარი აქ იყოს. აბა შეხედოთ ახლა მონაცემებს. 10 კაცი მოგვიკლეს, 15 კაცი დაგვიკლეს. 121 კაცი მოვკალეთ, 151 დავუტოვეთ. აი ეს არის, როცა ჯარი ყავს უმაღლესი დონის, ტაქტიკა დაჟე ბოლომდე 40%-ზე მაქვს გაძლიერებული, 40%-ზე უპირატესობას მაძლევს. და ტაქტიკას ცოტა იბრძვი რა. არ შეიძლება რაღაცა მაღალი დონის ყავს, ისვრიან შორიდან და აკლებენ ბევრს და ჩვენ არ ყავს ეგეთი დონის რა. და შორიდანვე აუხოცავენ აქ ვინც დგანან. თან ეხლა ის დამეხმარა რომ კატაპულტები არ ყავთ, თორე უფრო მეტი დიდი ზიანი მექნებოდა. და კატაპულტები რო ყველა დაკიდე, ცოტა თავი მექნებოდა ზიანი და დანარჩენი მერე ეს ჩემი კატაპულტები მიხედავდნენ და დავაყენებდი ამაზე. და გაანაზრდნენ კატაპულტებს. მაგრამ ეხლა ხალხზე მიყენე ხალხს უშენე. მაგრამ ვაფშე და თქვენა 20-ზე და გაგიშვით, ხე ყველაფერს ასრულეთ. მაგრამ ყველაფერს აღარ უნდა კატაპულტები არ არის, კარებიც აღარ არის, ესრულეთ ხალხს რა. 39 კაცი დარჩა. ბიჭო, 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 ამოვხოცეთ, ამოვთლესეთ. ნეტა რამდენი ადამიანი განვითარდება ამის შემდეგ რა. რამდენი ადამიანი, რამდენი მეომარი განვითარდება რა. ბევრი არა, იმიტომ რომ თითქმის 95% მაქსიმუმზეა განვითარებული. ელიტები არიან სხვა. რვა კაცი. სამი. ორი, ორი, ორი. ერთი, ერთი. აბა ნულიც, ნული, ეგ არის. 15 კაცი მოგვიკვდა, ელიტები, სულ ექსპერტებიც ამოდენენ და 40 კაცი დაიჭირა. მაგ 40 კაცს მარტივად ამოვქაჩავთ. არა პრობლემაა. მარტივად შეგვევსება ჯარი. 15 კაცსაც ვიშოვით რამენაირად. ეგეც არ არის პრობლემა. პრობლემა, პრობლემა, პრობლემა. ეგეც არ არის პრობლემა. ლუთი ვიშოვეთ სადღაც 104 104 რაღაცა ნივთი. ტყვეები არ ყავთ, ქალაქი ჩვენია. გავყიდოთ ლუთი, 600 000 ფული კაია. ტავერნა არ არის. Capacity-ში ამათ არ მინდა მათი გაყიდვა. თოუნშიც არ მინდა. სიჯში რავი რა შეიძლება, აჰა, ამას ვიყიდი და დანარჩენი არ მინდა. ბეგენიმალში ამას ვიყიდი, რომ ის განავითარო, მეტი არაფერი არ მინდა. ფროვაინშიც არაფერი არ მინდა და წამო დავაწვეთ ახლა აქეთკენ რა. ექების ახლა შევალ და ამას ავიყვან, ამას ავიყვან, ამას ავიყვან, ამას ავიყვან. ამას გავუშვებ. მეტი არაფერი შემიძლია აქ. 25 რესპექტი რომ მარტო და მაგრამ რესპექტი კაი ბლომათა მაქვს როგორც მახსოვს, ხო? ხო 425 მაქვს, 450 მქონდა. თომას აქ რამდენია 142 კაცი. მოდი მეგობრებო, ამ ციხესიმაგრე და ლოჩეს ავიღებ და პარისზე რომ მივალ და პარისზე რომ დავდგები შტურმზე, დაგიბრუნდებით რა. დაგიბრუნდით მეგობრებო. აი ამ შუალედში ძალიან ბევრი რაღაც მოხდა. ის მოხდა რომ რო ვიღებდით ამ ციხესიმაგრეებს, 40 კაცი ჯდებოდა თავიდანვე გარნიზონში და მე არ შემიძლია რომ უფრო მეტი ჩამეყენებინა, რადგან არ ვარ მეფე. და 100 კაციან 100 კაციან არმიებიც თავისუფლად იღებდნენ რა ქალაქებს და ერთ ხუთ თუ ექვს ქალაქს დაარტყეს ერთდროულად. სამი ქალაქი დავიცავი, თუ მეტი დავიცავი აღარ მახსოვს, მაგრამ ორი ქალაქი წაგვართვეს, აი ეს ქალაქი წაგვართვეს 50 კაციანი ჩატ ანგეროსი და მეორე ქალაქი წაგვართვეს ზუსტად აი ეს ჩათეფოული. ეგ ორი ქალაქი წაგვართვეს, მაგრამ უკან დავიბრუნე, ასევე ეს წაგვართვეს, უცებ რომელიც დავიბრუნეთ, მაგრამ ისევ წაგვართვეს და იქიდან აღარ გადავედი. ასევე ჰონოძოლზე დაგვარტყეს ისევ და ის დავიცავით. ასევე მთელი ჩემი არმია დაიჭრა და მარტო 50 კაცი გადამერჩა და ვივსებ ნელ-ნელა არმიას. ეხლა აი მაგალითად 231 კაცამდე ავიდა და ველოდები ბიზანტია და კვლავ აი ეს გვაკლდა სულ ბედნიერების და ასევე გავხდი მე გენერალი. დამ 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 დამ. აი თქვენ 1500 კაციანი მეორე არმია სად შეიქმნა მეორე არმია სად შეიქმნა იქ. ყველა მოდი დავშალოთ რა, არ გვინდა. თვითონ ესა მიხედავენ თუ რამე რომ თუ გადაურყავს. აჰა, და თვითონ შექმნიან ეხლა გენერალს. ა მეორე გენერალი შეიქმნა დეფენსისთვის. და საიდან წამოიყვანს ეხლა ნახე, იქიდან წამოიყვანს ამისთვის. აი მაგარ ქალაქს წაგვართმევს, არა უშავს კაცო. მთავარია საფრანგეთის დედაქალაქს წავართმევთ რა. მეფე არ ვარ მე. მაგრამ მეფე რო გავხდე მინდა 420 ისა right to the throne of more და მე მაქვს 160. რაც რომ მე ტიტულს ავიღებ, თვითონ გაიზრდება მაგის ის რა. მოდით, მოდით, ეგ არის, კარგია. მოდი კიდე შენც, კაია, მოდი შენც. ნაკლები რაც უმეტ ვიქნებთ, ნაკლები ზიანს მივიღებთ. ოპა მოდი, მოდი, ჰა, კაი, მოდი შენც. ეგა 1800 კაცი. 1600 უფრო სწორედ. ორას კაციანად დაგვიგდა უკვე. ბარე მოდი ლიონიც აიღე და ეგ ხაზი მთლიანად ჩავჭრა და მერე ეგრე ჩავყვეთ რომისკენ რა და რომი წავართვეთ მაგით. მოკლედ ეგ შემდეგ ეპიზოდში და ეს ამ ეპიზოდში ლიონის აღებასაც მოვასწრებთ რა. მაგამდე მოდი, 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 მოდი ჯერ დეფენს მაგაზე გადმოდით. იმიტომ თქვენ აქ ბევრი ხართ და ლორდ საპორტებს მოვაგროვებთ, რომელიც მჭირდება.. ლორდ საპორტი კაია. ლორდ ეგ უკვე იმედს მაწვდის, ნახე. აი მაგალითად ეს პირველ დავაწვი, აღარ მოწვდის. არ მაძლევს. ამან მომცა, კაია, კაია. ამანაც მომცა, კაია. ამანაც მომცა, კაია. თორსტეინი არ მაძლევს, რა თქმა უნდა. აჰა. ესეც არ მომცემს, რა თქმა უნდა. ამან მომცა ხმა რომ მეფე გავხდე. ამანაც მომცა. ამანაც მომცა. ხო, იმ ხო შეიძლება და მემკვიდრება რამდენი? 430. 10 მაკლდება. აი, მოიცინოთ, შედი, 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 შედი. აი, ეხლავე შემდეგ გავხდე მეფე. ეგ არის. ბიქო. თუ უწერ შენიშნა და მაგდენი არ მოხდეს. 420 მა, არა, 353-ია კაცო. ჯერ არ შემიძლია, მაგრამ მალე გავხდები მეფე. ამ ეს დავუძრათ ამისკენ, ლიონისკენ და ჩვენი ბოლო ამ ეპიზოდის ბოლო მიზანი არის ლიონის აღება. და შემდეგი მიზანი არ ვიცი რა გვქონდა. შემდეგი მიზანი რა თქმა უნდა რომ აი ჩემი არმიით გავყვები აი ამ იტალიის ანუ რომს, აპენინის თუ პირენეის, არა აპენინის ნახევარკუნძულია მე მგონი ეგ. ეგ ისინი მეშლება ხოლმე რა. და სიცილიამდე ჩავალ და იქიდან მერე ამოვბრუნდები და ზემოდან საფრანგეთს გამოვყვები რა. და ამ მხარეს დავუთმობ სხვა ჩემ ლორდებს. რომის, რა თქმა უნდა, ბიზანტიის, რა თქმა უნდა, საჭიროა სწრაფადვე წავართოს ტერიტორიები, რადგანაც რაც უფრო სწრაფად წავართებს ტერიტორიებს, მით უფრო მალე დასუსტდება. მით უფრო მე ნაკლები ლორდი ეყოლება, რაც უფრო ნაკლები ლორდი ეყოლება, ნაკლები არმია ეყოლება. რაც უფრო ნაკლები მაგათ ლორდი ეყოლება, ანუ ჩვენ გვეყოლება მით უფრო მეტი, იმიტომ რომ ჩვენ წავართობთ. თითო ქალაქი, თითო ლორდია. ანუ თითო ქალაქში თითო ლორდია და რომ გადმოვიბიდეთ, გადმოვა ჩვენსკენ, არ გადმოვიბიდეთ, არ გადმოვა ჩვენსკენ და ეგრე. საღვთო რომის იმპერიის მეფე რო გავხდე, ძალიან საკაიფო იქნება. რადგან ბევრი რამის გაკეთება შეგვეძლება მერე. ქალაქების ჩემგემზე აშენება, ფული ეხლაც კაი მომათავს და მერეც იგივენაირად ვექნება მომატებული. ეგ არაფერ მაგრამ ქალაქების გაძლიერება შემეძლება. ოპ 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 ოპ. კაი, შემოდით, შემოდით, no problem. უფრო მეც ამოგხოცავთ. ოპა, ცაც ბევრი ამოგვიხოცეს. და არ მომეწონა ეგ ფაქტი. აბა ესა და ეს იყო ეს ეპიზოდი, მეგობრებო. სიჩუმე შევიდეთ ამას და ამას მომიცემს, მეტი არა. აი აქ ეს ორი. ესა და ეს იყო ჩვენი ეპიზოდი, მეტი ვერაფერს ვერ შემოგთავაზებთ. შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. მოიცა, ესენი სად მიდი? ალე ბერგი კი არა ისე, მესამე არმია სად არის? ალე ბერგი კი არა ისაკირი, აქ ბიზანტიამ ისა წაგვართვას. წადი შე დალოცვილო და აი აგერ მამულს დაარტყი რა.. ხო, Henders კურს მაგისთვის ანიმე შეიქმნა. მაშინ თქვენ ხმის წინა წარით. თქვენ მეორე არმია სად ჯანდაბაში არ ვიცი, მაგრამ წავიდეს მამულს. ხო მეორე არმია. ხო მეორე არმია, მაგრამ სად ჯანდაბაშია მეორე არმია? აი მეორე არმია სად ჯანდაბაში? აქ არის მეოთხე არმიასთან ერთად? კი. კაი, ისე აღარ გვინდა მეტი მოგიძულება ამ ვიდეოსი. აბა හෙდა, ბოლო შეხვედრა შემდეგ ვიდეოში. Peace, მომავალ შეხვედრამდე.